გამარჯობა, მოგესალმებით, რამდენი ხართ? გაგვიცანით თუ შეიძლება ვინ ხართ? ჩვენ ვართ სვეგერსის მოცეკვავეები. ძალიან სასიამოვნოა. თქვენი ლოგო როგორ არის, მანახეთ? ასე ხო? აჰა! დღეს რა სტილის ცეკვა უნდა წარმოგვიდგინოთ? სტეპი. სტეპი? ძალიან საინტერესო. ამდენი გოგონები რო ხართ? ერთი ბიჭი რო გამოგერია და შეიძლება და? არა. უნდა ანახოთ ყველას რო გოგოები ყველაზე მაგრები არიან. ხო და ვანახოთ, აბა მანახეთ. Супер გოგოები ხართ. ზალიკო გამოცოცხლ და ზალიკო, ზალიკო. ბიჭი მართლა არ გჭირდებათ. არ გჭირდებათ, არა. ძალიან ორიგინალური მიგნება გაქვთ. თავიდა რომ გამოხვედით, სიმართლე რომ გითხრათ, ისევ რაღაც სტანდარტული ცეკვა უნდა მენახა, ესეთი შტაბეში მომხვდა, მაგრამ სრულიად ორიგინალური ნომერი წარმოადგინეთ, რამაც ძალიან დიდი შტაბეშია დატოვა პირადად ჩემზე და ოჩაღები ხართ, ოქროს გოგოები ხართ უყურა. მადლობა. საყვარელი. გოგოებო, ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა თქვენმა გამოსვლამ. ჯერ ისეთი ლამაზები ხართ, რომ ჩემზე ეგრევე ესე მოქმედა ძალიან დადებითად. მადლობა. შეასრულეთ ფანტასტიური ცეკვა. რომელაც ისეთი ენერგია მოიტანა და დაატყრიალა ცეცხლი. ძალიან ყოჩაღები ხართ. მადლობა. ეს ნიჭიერია. ეს ნომერი იყო ტიპიური მაგალითი იმისი, როგორ შეიძლება მარტივი იყოს გენიალური. რა, დირექტორი რა სიბრძნეებს ლაპარაკობს? ჩვენი დირექტორი. ყველაფერი ერთად ჯამში იყო ძალიან ჰარმონიული, ძალიან მომხიბლავი, ძალიან მაგარი აპლოდისმენტები შეგეძლო. მე ვამბობ, რა თქმა უნდა, ის. კი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, 4 გიგა. გელოდები შემდეგ ტურნირში.